ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ეუთოს უმაღლესი კომისარი ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმს ახსნა-განმარტებებს სთხოვს კნუტ ვოლბეკი დეფაქტო მთავრობას მოუწოდებს განმარტოს რატომ გააკეთა განცხადება ეთნიკური ქართველებით დასახლებული სოფლების დანგრევის შესახებ და ასევე მიუთითოს რა ინტერესი აქვს ქართული სოფლების მიმართ მსგავსი გეგმების განხორციელების შემთხვევაში მცირე რაოდენობის ქართული სოფლების არსებობასაც მოეღება ბოლო რომლებიც სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე შემორჩა აცხადებს ვოლბეკი ის საერთაშორისო ჰუმანიტარულ მისიებს აფრთხილებს დაიცვან ძულებით გადაადგილებულ ადამიანთა საკუთრების უფლება. სხვა შემთხვევაში ამ სოფლების განადგურება საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევად ჩაითვლება. შეგახსენებთ, რომ 14 აგვისტოს სამხრეთ ოსეთის დეფაქტო ლიდერმა ლეონიდ ტიბილოვმა ღიად თქვა, რომ დაანგრევდა ქართულ სოფლებს, სადაც ქართველები 2008 წლის აგვისტოს შემდეგ აღარ ცხოვრობენ.